ედა. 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 Benim yattığım ჩემს მხარეს წვეთავს. Yani ანუ bir tık yanaşacağım. ცოტას მოვიწევი. Bir tık. სულ цოტას. Pis bir su var. Hem tavandan ისე გამოვიდა რომ აქ წვეთავს. შეიძლება გავცივდე. Hasta olabilirim. İstersen თუნდაც sırılsıklam მთლიანად olsak. დასველდე, სერქან. მანდ დარჩი. İyi geceler ღამე Serkan მშვიდობის, Bolat. სერქან ბოლად. İyi geceler ღამე Eda. მშვიდობისა, ედა ილდის. მელო. აიფერ დეიდამ ცალკე მოგიმზადა კეტო დიეტის თეფში, შენ კი არც მიკარები ხარ. არ მჭირდება არანაირი კეტო დიეტა. კარგად ვარ. კარგად. კარგად ვარ. მოვაგვარებ. მოვაგვარებ. პრობლემა არ არის. სად იპოვი იმ ქანს? სამსახურში რომ მივაკითხო არ მიმიღებენ? რა მოხდა? ეს გოგო მოჩვენებასავით დადის. არც ჭამს, არც სვამს, გამოდმებით ტირის. წავალ და თავს გავუტეხავ იმ ადამიანს, მითხარი სად არის? რას ნიშნავს თავს გაუტეხავს? მართლა შეუძლია? ფრთხილად იყავი თან როგორ შეუძლია. ედა? მეძინება გოგოებო, კიდევ 5 წუთი. ედა. გონს არ მოსულა, ჯერ ვერ იღვიძებს. ედა. ერთი წუთით. ედა. შენ რა? მარტო არ იყავი? ორკაციანი საწოლია? ედა, ედა, გაიღვიძე, მეძინება. ასე არასოდეს გამხარებია შენი დანახვა, სერქან ბოლად. სად შემიძლია ქაანის პოვნა? იმიტომ რომ თავი უნდა გაუტეხოთ მას. Erdem senin ერდემ, ne იქ რას აკეთებ? ერთი წუთით. ბატონო სერქან. Biz birazdan მალე გამოვალთ. çıkıyoruz. ედა რომ გაიღვიძებს. Eda ayılınca. რომ გთხოვოთ წამოსვლისას პირდაპირ ქორწინების სახლში შეიაროთ და იქიდან ტკბილეული წამოგვიღოთ. მეზობლებს დავურიგებთ. რა სიტყვით? როგორია ბატონო სერქან? Nasıl olur? Ne dersiniz? He? Serkan Bey? ბატონო სერქან. Eda, ედა, sen ciddi misin? სერიოზულად? Eda, ედა, რა? Buyurun. O zaman seni şimdi მაშინ eve სახლში წაგიყვან. არა, არ არის საჭირო. ტაქსით წავალ. მთავარ გზამდე ჩამიყვანე და საკმარისია. Yani sen gerçekten beni მართლა არ გინდა ჩემი დანახვა? Eve bile bırakamıyor muyum? სახლამდეც კი არ შემიძლია შენი მიყვანა. როდის დაიწყო სერქან ბოლატმა მომსახურება? ჩემით წავალ. Sen ne istiyorsun? რა გინდა მართლა არ მესმის. Bak senin ნახე, için შენს გამო საქმეს შევეშვი და სტამბოლის ყველა ბაღი მოვიარე. bahçeleri dolaştım. Koluna ხელზე ბორკილები გავიკეთე. კიდევ რა გინდა? ეკოლოგიურ სასტუმროსთან დაკავშირებით დახმარება რომ ითხოვე. დაგეხმარები ოღონდ ერთი დღე. შენს გამო არა, მელოს გამო. Tamam. კარგი, ერთი დღით. დიდად ვერ გავიგერე, შემიძლია დაგეხმარო, მაგრამ ნახავ. 24 საათი გვაქვს. ბოლო 24 საათი. Anlaştık. შევთანხმდით. მერე შენ შენ გზაზე, მე კი ჩემსაზე. ჩემს დედოფალს შეუძლია ერთი ნაჭერი პური და წყალი მომაწოდოს? არა, იმიტომ კი არა რომ მომშივდა, უბრალოდ შენთან ახლოს რომ ვიყო. გეფიცები ვერ ვუყურებ ამ ბიჭს. მეცოდება. არ გამოდის. ჩემი აზრით მას მოსწონს დავაიფერ. ვიხარია რომ დაგვიბრუნდი მელო. მერე რა, მაინც გავუტეხავ თავს ქაან ქარდაღას. Aa, dadam geliyor. დადა მოდის. ძალიან ნათელი ფანტაზია აქვს. ვცდილობ ავყვე. ძალიან კარგი ჟესტია, აქ დარჩი. ასე ჩუმად რატომ მოხვედი, მამიდა? Düğün kovboyu nerede? სად არის მაყარი? Hala biz dün მამიდა, მე და Serkan'la konuştuk. სერქანმა გუშინ დავილაპარაკეთ, მაგრამ არ შევრიგებულვართ. მართლა. უბრალოდ დახმარება მთხოვა ერთ საკითხში ქაანთან დაკავშირებით. არ შერიგებულ ხართ, მაგრამ აგარ აქ ერთად გაიღვიძეთ, რა რომანტიულია. Aslında gitmişti სინამდვილეში სერქანი წავიდა. Sonra yağmur მერე გაწვიმდა და გზა გადაკეტეს. ამიტომ დაბრუნება მოუწია. მერე კი სახურავიდან წვიმა ჩამოდიოდა. ეს იმას გავს, რა ერქვა? ძროხა გაიქცა, მთაში გაიქცა. მოიცადე, როგორ იყო იქ? რა დაემართა ძროხას? მთაში გაიქცა. მთას რა დაემართა? დაიწვა და ასე შემდეგ. ძალიან გთხოვ, ნუ მიყვები. არ შერიგებულ ხართ? მართლა არ შევრიგებულ ვართ, მხოლოდ დახმარება მთხოვა. გატყუებს, შენ კი ვერ ამჩნევ ამას, მსულელობ. საოცარია. გუშინ აქ მისი მეგობრები იყვნენ. სელინმა ყველაფერი გაიგო, შევრცხვით. Selin'e mi rezil? სელინის წინაშე შევრცხვით? ერთი წუთი. იმ გოგოსთან იმიტომ დადიხარ, რომ სელინი დაგიბრუნდეს? თუ მართლა ხვდები მას? რაღაც უნდა განგვეხილა. ხმოვანი შეტყობინება დაგიტოვე, არ მოგისმენია? არა. სელინი და ფერიდი შორდებიან. თუ გინდა დაელაპარაკე სელინს. Konuşmadan ამ საუბრამდე რაღაც საქმეები მაქვს მოსაგვარებელი. უნდა წავიდე. Ki şimdi çıkmam დროებით. lazım zaten. Görüşürüz. დროებით. Bu şirketleri kuruldukları ამ კომპანიებს თვალს იმ დროიდან ვადევნებ, რაც არსებობენ. ახლები არიან, მესმის, მაგრამ თუ ნახავთ მიხვდებით, როგორ სწრაფად იზრდებიან. ასე სწრაფად თუ იზრდებიან, ჩვენ რაში ვჭირდებით. Çünkü sizin yapacağınız იმიტომ რომ თქვენი ინვესტიციით კიდევ უფრო სწრაფად გაიზრდებიან და რისკის შემცირებას შეძლებენ. grafik çizebilecekler. Anlıyorum. გასაგებია. Bunların bazıları ზოგიერთი მათგანი საიმედოა, მაგრამ უფრო სრული ანგარიში მჭირდება. kapsamlı bir raporlamaya ihtiyaç var. ცხადია. Alptekin Bey, beni Selin istediği ბატონ ალპთექინ, ვიცი რომ სელინის თხოვნით ამიყვანეთ სამსახურში, მაგრამ მინდა გაჩვენოთ, რომ საჭირო ვარ. Selin faydalı როგორ ფიქრობ, სელინს რომ არ დავერწყმუნებინა, საჭირო რომ ხარ, ახლა ვისაუბრებდით ფერით? miydik sence Ferit? Benim იმედი მაქვს, არ ფიქრობ, რომ თხოვნების გამო ვიღებ გადაწყვეტილებებს. umarım. Hayır. ცხადია, არა. İyi. კარგია. Anlaştık o zaman. მაშინ შევთანხმდით. Raporlama işini ve ფასისა და ანგარიშის საკითხს შენ გიტოვებ. Dosyaları hazırlayınca ხელმძღვანელობას ანახებ, როცა ყველაფერს მოამზადებ. En kısa sürede hallederim. უახლოეს მომავალში გავაკეთებ ყველაფერს. დიდი მადლობა დრო რომ დამითმეთ. თქვენი ნებართვით წავალ. არაფრის. ყოველთვის მაქვს დრო მსგავსი იდეებისთვის. კიდევ ერთხელ მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის. რა უნდოდა ფერიდს? Gelmiş. Holding için birkaç fikri რამდენიმე varmış, იდეა benimle აქვს paylaşmak კომპანიისთვის. istemiş. ჩემთვის უნდოდა გაზიარება. როგორ მოგეწონა? Birkaç თუ დავამუშავებთ ზოგიერთს, იქნებ გამოვიდეს. çalışılırsa bayağı işe yarayabilir. Ya, şahaneymiş. დიდებულია. Pardon. მაპატიე. გასაგებია. Anladım. არ გააუქმა. Yok hayır. İptal etme. არ არის საჭირო. Gerek yok. ვინმეს ვნახავ. Ben birilerini bulurum. კარგი. კარგი, დროებით. შენ ხომ ჯერ კიდევ თამაშობ ბილიარდს? Kaybetmeyi o kadar მოგენატრა özledim. წაგება. Yeni danışmanımızı da დავუძახოთ ჩვენს ახალ კონსულტანტს. რა სიტყვი? Sen çekiniyor musun? თუ არ გინდა? დაუძახე. Rekabetten ne zaman ცხადია, kaçtığını gördüm. როდის გინახავს მოწინააღმდეგეს გავქცეოდი. კარგი, O zaman Ferit'i მაშინ ფერიდს დავუძახებ. Güzel. მშვენიერია. Evet. Hazır mıyız აბა, beyler? მზად ხართ ბატონებო? მზად ხართ გოგონებო? მზად ვართ. Ay. ესე იგი თამაში ერთი ფერით. Selin'i etkilemek ყველაფერს ვაკეთებ, რომ სელინზე მოვახდინო შთაბეჭდილება. მერე რომ უთხრა სერქან ბოლატს მოუგე მეთქი. Ben bugüne kadar alt ანუ გინდა თქვა რომ აქამდე არასდროს მოგიგია, მაგრამ ახლა დაიწყებ. Göreceğiz. ვნახოთ. Ben kadınları etkileme ქალების მოხიბლის საკითხებში ძალიან ჩამორჩენილი ვარ. eskide kaldım. აიდანთან დიდი ხანია უკვე. Öyle ayrı ayrı uzak. Aman diyeyim hadi. რას ამბობ ალფთექინ ბიძია? შვილად გეკუთვნი და ჩემს წინაშე ნუ ამბობ ასეთ რამეს. კარგი, კარგი. Ayrıca aranızda თანაც ჩვენ შორის ამ საკითხში უიღბლო მე ვარ. იმიტომ რომ ვერასდროს ვუგებ ქალებს. kadını hiçbir zaman anlayamadım. Hop! Komik bir şey mi var? რამე სასაცილოა? Gıcık oluyorum bunlara ya. ძალიან ვბრაზობ, თევზის დაჭერა მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ. შეტრიალდი და ნუ იცინი. ყველაფერი მათია გოგო, ყველაფერი. გულის ტკენაც, ბოდიშის მოუხდელობაც. მაგრამ ყველაფერი შეიცვლება ბატონებო. შეიცვლება, შეიცვლება. Benim erkekler hakkında hiçbir მე ხომ არაფერი ვიცი კაცებზე. არა და ენგინს ვასწავლი როგორ მოექცეს ქალებს. გეგონება თვითონ მესმოდეს რამე. მე კი რამეს თუ დავიჭერ, ალბათ მარტო კობრს. გეფიცები კობრივით ვეცემი ხოლმე ყველა ურთიერთობას. Engin, ben sana ენგინ, söyleyeyim. მე გეტყვი. Kadın dediğin ქალი seni ხელში ჩაგიგდებს. avucunun içine alacak. გმართავს. Yönetecek. შენი ლიდერობა შეიძლება სამსახურში გამოაჩინო, მაგრამ სახლში საყვარელი ბატკანი იქნები. Kuzu. ბატკანი? Bana uyar. მე მაწყობს. Yani. მე არა. Bana uymaz. Zaten არც არავინ ელოდა შენს ბატკნის როლში ნახვას. Birazcık საკმარისი იქნება შენს გრძნობებს თუ წარმოაჩენ. Ben bugüne kadar işime ეგ არასდროს მეხმარებოდა. მისი ყოველი საქციელის მერე რაღაც გრძნობა უნდა ეძებო. ყოველ წინადადებაში უნდა ეძებო თანაგრძნობა, მაგრამ არა. არა, არა, არა. Erkek dediğin კაცმა benim უნდა sözümden დამიჯეროს. çıkmayacak. Ben სხვანაირად anlamam არ öyle şey. მესმის. O zaman მაშინ senin için en iyi შენთვის seçim საუკეთესო ვარიანტი Erdem. ერდემია. Sevgilin ჯერ nerede? საყვარელ ადამიანთან. olmalı bence. ფიქრობ უნდა იმეგობრო. Eğer onsuz yaşayamam ფიქრობ თუ diyorsan, ამბობ რომ მის გარეშე ვერ იცოცხლებ, ეს არის სიყვარული. Bir gün gerçek ერთხელ მე შევხვდები ნამდვილ სიყვარულს. მჯერა. İnanıyorum ben. სიყვარულისთვის დავიბადე. Aşk için doğmuşum bence ben. Bence karşınıza ფიქრობ მიხვდებით როცა შეხვდებით. Gözlerinin içine თვალებში bakıp gitme ჩაგხედავს და diyecek. გეტყვის რომ არ Gitme წახვიდე. diyecek ya. Gözlerinin içine bakıp თვალებში giderim ჩაგხედავს და demeyecek. არ გეტყვის რომ მიდის. Herkes başka bir şey ნახეთ, istiyor. ყველა სხვადასხვა რამ უნდა. Kadınlar çok karışık. ქალები ძალიან რთულები არიან. Çok basit. ეს კაცები ძალიან მარტივი ქმნილებები არიან. რადგან არ გვესმის, მაშინ ცხოვრებით დავტკბეთ. რადგან არ გვესმის, მაშინ ცხოვრებით დავტკბეთ. O zaman biz de keyfimize bakalım. İşte bu. აი ასე. დავიჭირე. გამოგაჩე, გამოგაჩე. ვეგაჩები. მოწიე? Ya siz მართლა დაამაგრეთ სატყუ არა? Sen koymadın mı? შენ არა? არა? Ya of. მაშინ შეტრიალდი. შეტრიალდი, ორი თევზი დაიჭირე. Dön aşkım dön. რატომ იყურები? Kovaya atıyorum. ზღვაში ჩააგდე. რატომ? სათლში ჩავაგდოთ. Ha, ne tesadüf. რა დამთხვევაა? ვარსკვლავი ჩამოვარდა. Yani değil aslında. სინამდვილეში ასე არ არის. Gün içerisinde onlarca დღის განმავლობაში ბევრჯერ ვარდება. Ben de zaten hayatınızdan მე იმ ვარსკვლავზე ვამბობ თქვენს ცხოვრებაში რომ ჩამოვარდა. Eda ედა ილდიზი. Üstelik გარდა ამისა, მან ერთი თქვენი სურვილი აასრულა. gerçekleştirdi bile. Ne o? რომელი? İzleyin lütfen. ნახეთ, გთხოვთ. Canım. ძვირფასო. Anne. დედა. რას აკეთებ? Serkan. სერკან. Bugün o kadar yoruldu ისე ki დამეღალა დღეს ayaklarım ფეხები, რომ ახლა ვისვენე. taş gibiydi. Ben de რა მოხდა? dinlendiriyorum. Ne oldu? მოხდა რამე? Dışarı çıkmışsın. გარეთ გახვედი. დიახ. სეიფემ განახა? Bir daha denedin mi? კიდევ ერთხელ ცადე. ვცადე, Ama olmadı. მაგრამ არ გამოვიდა. თითქოს ტონა ტვირთი მადევს. და ასეც დარჩა. Öylece kaldım. ასე დარჩა. Benimle de denemek გინდა ister ჩემთან misin? ერთად ცადო. İsterim. მინდა. Çok isterim. ძალიან მინდა. Hadi o zaman. წამოდი მაშინ. Hadi. წამოდი. მოდი. Gözlerini bağlamamı ister თვალები აგიკრა? არა, არა, მინდა ვნახო. Görmek istiyorum. Tamam. კარგი. წამოდი. Hadi. Hadi. ვერ შევძლებ. შეგიძლია დაკეტო? Sonra deneriz. მერე ვცადოთ. Önemli değil. საშიში არაფერია. İyi misin? კარგად ხარ? როცა მასთან ერთად ვცადე. ასე. გამომივიდა. მასში რაღაც არის ისეთი. მშვიდი. ის, რაც ადამიანს აწყნარებს, მაგრამ მეორე მხრივ გაბრაზებს. ვერ ვხსნი. არა, მშვენივრად მესმის. Babamın haberi var. მამამ იცის ამ ცდების შესახებ. არა, არა. არ უთხრა. მინდა სიურპრიზი გავუკეთო. Anne, დედა, sen ne zaman istiyorsan. როცა მოგინდება, ყოველთვის შენთან ვიქნები. Harika bir şey yapıyorsun. რაღაც მშვენიერს აკეთებ. Deniyorsun. ცდილობ. ხო, ცდილობ. Abim seninle gurur duyar. ჩემი ძმა იამაყებდა შენით. ნახე ის ყვავილები. შეხედე. მე ბაღემ დატოვა და მე რა უნდა ვუყო? Ben mi görmek zorundayım bunları? ხვალ ვეტყვი. Yani yarın şey yapayım. Söyleyeyim ona. Anne, დედა, artık abim hakkında ამიერიდან ძმაზე უნდა ვისაუბროთ. O yokmuş არ gibi მოიქცეთ ისე, თითქოს არ არის. Bak bu da bizim için. ესეც ნაბიჯია ჩვენთვის. კარგი. Ya dediğim gibi როგორც უკვე გითხარი. sen ne zaman istiyorsan ben de. როცა დაგჭირდება, მუდამ შენთან ვარ. Belki artık terapiye de იქნებ başlarsın. თერაპიაც დაიწყო. კარგი. Anne etrafımızdaki დედა, her şey değişiyor. ჩვენს გარშემო ყველაფერი იცვლება. İstesek de istemesek გვინდა თუ არ გვინდა, უნდა de. ავუწყოთ Artık ფეხი. uyum sağlamalıyız. კარგი. კარგი. Yarın evden ben seni alabilirim. შემიძლია ხვალ სახლიდან წამოგიყვანო. Olur. შეიძლება. En azından son როგორც günümüzde მინიმუმ kuralları ჩვენი harfi ბოლო harfine დღეა და uygulayalım, değil mi? მივყვეთ წესებს, არა? Madem ყველაფერი bitiyor, მთავრდება. Kitabına göre დაიხუროს როგორც წიგნი. მოდი. Neler oluyor? რა ხდება? Ya yemin ediyorum ben bu გეფიცები para işinden საერთოდ hiç არ მესმის anlamıyorum ფულის. ya. Yani bu როდის bu kadar მოვასწარე borç ამ ne ara ვალების oldu? აკიდება ვერ Aklım გავიგე. almıyor. Bir de აბა ben მეც bakayım. ვნახო. Yani insan ჩვეულებრივ, kendi როდესაც işine ადამიანი yatırım საქმეში yapınca ფულს დებს, normalde kazanır. გამოიმუშავებს Öyle değil mi? კიდეც, ხომ ასეა? Kredi çektim, კრედიტი her ავიღე, şeyi işe საქმეში yatırdım. ჩავდე, მაგრამ ჯერ Ay კიდევ yani წაგებაში ვარ. hala zarardayım, hala zarardayım. Ups. Ne? რა? Ay ფიფი, şey ya. O kadar ყველაფერი kötü არც ისე değildir ცუდად ya. არის, ხო? Hala deftere უნდა yazıyor olmanı განვეხილოთ uzun uzun ყველაფერს konuşacağız რვეულში რომ ama იწერ. sana insanlığın კაცობრიობის son უკანასკნელ mucizelerinden birinden სასწაულებზე bahsetmek მოგიყვები. isterim. Şaka yapıyorsun. ხუმრობა რა? Gel gel. მოდი. კომპიუტერი. Hay Allah'ım ღმერთო. ya. Ben burada მე batıyorum. აქ გავკოტრდი, ქალბატონი კი დამცინის. geçiyor. Ne güzel რა მშვენიერია dünya. სამყარო. Tamam, tamam კარგი, ya. კარგი. Çözülmeyecek bir şey yok. შეიძლება Bir süre მოგვარება. muhasebe işlerini მე ben ავიღებ devralıyorum საკუთარ თავზე ama sen ზოგიერთ საქმეზე, öğrenene ოღონდ kadar. სანამ შენ არ ისწავლი. Bir şey მადლობა. söyleyeceğim. გეტყვი რომ ძალიან რთული çok zor. იქნება. Ay, çok teşekkür დიდი ederim მადლობა. sana. Ay, ოღონდ ama şey, ედამ არ უნდა გაიგოს, რომ არ ინერვიულოს, კარგი? რა არ უნდა გავიგო? რა არის? ვფიქრობთ ინტერნეტში როგორ ვიმუშაოთ ყვავილებზე. Bir bilgisayardan, bir internetten falan nasıl yaparım onu ასე არ არის? söylüyorum. ხო, სიახლე შემოგვაქვს. ნამდვილად. Öyleyim. კარგი. Öyle değil miyim? Tamam. კარგი, Çıkarım ben o zaman. გავალ მაშინ. კარგი. Çok güzel olmuş თმები saçların. ძალიან კარგად Teşekkür გაქვს. ederim. მადლობა. Görüşürüz. დროებით, Görüşürüz. დროებით. კარგად. აბა, ახლა Nasıl yani? Şimdi şöyle ასე yapıyoruz. მოვიქცეთ. Bir kere burayı აქ შევამოწმოთ. düzeltiyoruz. Günaydın. დილა მშვიდობისა. Günaydın. დილა მშვიდობისა. Evet. აბა, Ne yapıyoruz? რას ვაკეთებთ? Tüm belgeleri ყველა inceledim. საბუთი ვნახე. Kaan'ın bu projeye yapacak ქაანს არა parası yok. აქვს პროექტის ფული. Eğer Kaan'ı bir gram bile ქაანს tanıyorsam თუ იცნობ ეკოლოგიურ მასალას არ გამოიყენებს. შემცველს გამოიყენებს. Biz de bunu ამას თუ kanıtlarsak დავამტკიცებთ, iş sende, საქმე öyle mi? შენია, ხომ ასეა? ჩვენია. Bizde. Yani iş bizde საქმე olur. ჩვენი იქნება. Sen ve ben. შენი და ჩემი. Senin fikrin, benim tasarımım, biz. შენი იდეები, ჩემი ნახაზები. ჩვენი. Biz diye bir şey yok. არანაირი ჩვენ. Eğer projeyi პროექტს ერთად თუ birlikte გავაკეთებთ, yaparsak biz diye იქნება. bir şey var. Yok diyorsan არას თუ ვამბობ, ესე იგი არა. მე თუ ვამბობ კი, ესე იგი კი. Neyse. კარგი. 24 saatimiz 24 var. საათი Yani გვაქვს. acele კარგი etsen iyi იქნება თუ იჩქარებ. Önce bir ofise uğrayacağız. ჯერ ოფისში შევირბინოთ. Saat işliyor დრო Serkan მიდის Bey. ბატონო სერქან, Siz bilirsiniz. როგორც გინდათ. Komik mi? სასაცილოა? Bu nasıl ეს როგორია ალფთექინ? 61 yaşında 61 წლის, ve son ბოლო 10 10 წელი არ yıldır hiç უმუშავია. çalışmamış. ყველა კომპანია, სადაც Referans verdiği მუშაობდა, şirketler გაკოტორდა. bile batmış. Ne var? მერე 10 რა, yıldır çalışmıyorsa? 10 წელი თუ არ უმუშავია, გამოცდილია, მაშინვე მიხვდება საქმეს. ველოსიპედზე ჯდომას გავს. აიდან, Yardım ნუ istediğimi kabul მაიძულებ ვინ ettiğine ანუ pişman დახმარება etme რომ beni. გთხოვე. Alptekin Bey. ბატონო ალფთექინ, მასიორინიზ geldi. მასაჟისტი მოვიდა. კარგი. Masör mü? მასაჟისტი? Masaj istemedim. მე ხო მასაჟი არ შემიკვეთავს. მე შეგიკვეთე, ძალიან დაძაბული ხარ. კარგი. İyi. კარგი. Sen gelmiyor musun? შენ არ მოდიხარ? არა. Ha. Burada აქ gergin მარტო olan მე bir ვარ tek benim დაძაბული. yani. Öyle mi? Ben bu hafta ამ çok კვირაში masaj მასაჟის yaptırdım ve სრული bak კურსი pamuk gibi გავიარე. oldum. ნახე, ბამბასავით ვარ. Tenim filan სხეული ipek ძალიან gibi რბილი მაქვს. tavsiye ederim. შენც გირჩევ. Emin misiniz lan? დარწმუნებული ხართ? ხელფეხი მიკანკალებს, თუ გამოგვიჭირა, გაგვანადგურებს. დარწმუნებული ვარ, ჩემს ქმარს ახალგაზრდა მდივნებს ვერ დავუთმობ. Hadi. მიდი, Bir tane genç ve არც güzel ერთი ახალგაზრდა კანდიდატი არ დარჩება მდივნის პოზიციაზე. Seyfi. სეიფე, Yırt şunu. ყველაფერი დახიე. Telefonumu burada bırakmışım. ტელეფონი დამრჩა აქ. Ne yapıyorsunuz siz? რას აკეთებთ? Yok bir şey. არაფერს. Şey. Ben çok arada kaldım. თქვენ შორის გავიჭედე. Ben çok დიდი baskı წნეხის altındayım. ქვეშ ვარ. Ben yok გეფიცები ამას არ გავაკეთებდი. Ben yok sayın beni. არ ვარ, ჩათვალეთ რომ მე არ ვარ. შეცდომით სხვა ადამიანის გეშინია სეიფე. CV'leri mi yırtıyorsun? სივებს ხევთ? Sen შენ რა? beni kıskanıyor musun? ეჭვიანობ ჩემზე აიდან. Ne alakası ეგ რა შუაშია αλფთექინ? Baktım ათობით კანდიდატურას ვნახულობ. Ön eleme გადავწყვიტე შემემცირებინა. თანაც შენზე მეტ დროს ვხარჯავ შენს მდივნებზე, როცა გირეკავ გამოდმებით დაკავებული ხარ. იმ მდივნებს ნახულობ? İyi o zaman. Çok კარგი მაშინ თუ ასეა შეხვედრის დროსაც დამეხმარე. Evet. კარგი. Tamam. ვხედავ, რომ დახმარება გჭირდება. თანახმა ვარ. მე მოვაგვარებ, შენ მასაჟზე წადი. Tamam. კარგი, ეს სწორია. Serkan Bey ბატონი geliyor. სერქანი მოდის. მერე? Yani adamın ანუ kendi ნორმალურია şirketi რომ gayet მოდის, ეს მისი კომპანიაა. Ama Eda da geliyor. მაგრამ ედაც მოდის. ედა? Aa Eda hoş geldin. კეთილი იყოს Ne ედა, iyi ettin de რა კარგია geldin. რომ Sensiz მოხვედი. buralar hiç უშენოდ çekilmiyor აქაურობა Eda. აუტანელია. Bizi bir daha. ეგ გთხოვ აღარასოდეს დაგვტოვო. კეთილი იყოს. მადლობა. მეც მომენატრეთ გოგოებო. Tamam arkadaşlar. კარგი მეგობრებო, mesai შესვენებაზე saatinde ისაუბრეთ. sonra yemek arasında konuşursunuz. წამოდი. Dağ evinde aşkları tazelenmiş. როგორც მივხვდი, აგარაკზე ცნობები გაუკვირდათ. აგარაკზე? Anlatma. არ მომიყვე. Anlatma. არ მომიყვე. Ben arkadaşımın renkli არ მინდა dünyasıyla ilgili bir ჩემი şey bilmek მეგობრის istemiyorum ნათელი artık. პირადი ცხოვრების შესახებ ვიცოდე. Renkli. ნათელი. Çok renkli. ძალიან ნათელი. Benimki de ჩემი კი kapkaranlık. უბრალოდ შავია. Bir şey diyeceğim. რაღაცას ვიტყვი. Barışmışlardır. შერიგდნენ ხო? Yani kesin ედა და ბატონი სერქანი ნამდვილად შერიგდნენ. Serkan Bey. Yani barışıkken küs თითქოს gibi, თან ნაწყენი არის და küsken თან არა. barışık gibi böyle, ძალიან böyle უცნაურები garip bir არიან. şekilde olabiliyorlar. მათ შორის Aralarında დიდებული müthiş bir ენერგიაა. elektrik var. Her an შეუძლიათ ნებისმიერ მომენტში დაარტყათ. Aynı ben ve Fifi gibi. როგორც მე და ფიფის. İşim birazdan bitecek. მალე მოვრჩები საქმეებს და მერე წავალთ. Serkan. სერქან, Şimdi bu მოკლედ ეს საბუთები. raporlar... Eda? ედა? Ben de bir an korkmuştum. შემეშინდა რომ თქვენი ჯიუტი ხასიათის გამო არ შერიგდებოდით. Bir araya gelmezsiniz diye tekrar მაგრამ ama რა კარგია. ne güzel böyle ისევ yan გვერდი yana გვერდ რომ oturuyorsunuz სხედხართ. tekrar. Böyle ha? Aranızdan არ da su sızmıyor ჩუმდებით. maşallah. თვალი არ გეცეთ. Serkan. სერქან, Şunları ამას ხელი უნდა მოაწერო.